ეს იყო სააკაშვილის პრეზიდენტის პერიოდი. Ik kamut çıkardı da gecirvebuli halkı ikiden gamayı kvanız. Çağız akhlı sopel gümbaç. İmiz meri, vins erozi yaşı mokvatu zamtriz, zuvavma ziyan imiyakine ez halkı zamu. Kadmo diyor da halkı pirobayı komutsemuliro, mak sakhlepşin aşesulikne de sabute biyes, de kanone biyes da. Mem gonirom, 4% sabutiyeri ikine bak maçkuru bilim. Meti ara dğesats gidip. Dres me patroni chamuada gamuasakhlebs tu khual ik musalodneli amas artsei tauroba me chamovedi 2005 cels chamusakhdi am sofetchi 124 ojakhi tskhorob tak amjamat am etapze swani musakhleoba da ajarin musakhleoba akhedan 124 ojakhidan aris 4 ojakhi shesqiduli aris 2 ojakhia shesqiduli sakutari tankhit ორი ოჯახი არის შესყიდული სახელმწიფოს თავი. თავრობის დახმარებაშია და უკანონოს ოჯახი და მისცეს მიწა უფასოდ ახლა. დიდკაც ლარში მიწას აძლევენ და ამას იმნაში აძლევენო იმას ვერც ნახავს მის სიცოცხლეში იყიდოს და რაბეც ეცმევა მაგი ღმერთმაიც მე ვეღარ გადავს. ღიაცის ქვეშვარ ერთი სიტყვით რო ვთქვათ. აი, წუთი წუთ რომელ წუთში მოვადა ბეზენი მეტყვის რომ გამიცალე სახლი, აბსოლუტურად წარმო შეიძლება მივიდე და სახში დამხვდეს მომენტში. აჯარიდან ჩამოსული ხალხი და თუ გინდა სვანები არიან კიდე. ემიგრაციაში ზოგი აფხაზეთიდან, ზოგი ოსეთიდან იმათი და აჭალების ბედი ქუაქვეშარ და ამ ქუას ვერ ხედავს თავრობა, ალბათ ღრუბელი ფარი. ჩამოსახლებულია მთლიანობაში აჭარიდან და სვანეთიდან დაახლოებით 3000 ოჯახამდე. 2300-მდე არის სახლკარო ხოლმე. მე ცხოვრობენ ბერძნების მიერ მეტოვებული საცხოვრებელი სახლებში, რა თქმა უნდა მათი არ არის. შეიძლება ჩამოვიდეს ვახ ასეთ ფაქტებს, რომ ყოფილა გამოსახლება და უშვათ. აი სახლები, რომელიც შესყიდულია სახელმწიფოს მიერ ჯერჯერობით დაურეგისტრირებელია იმ ბენეფიციარებზე, რა თქმა უნდა, ეს არის ტურიზმის დასახლების სამინისტროს საკუთრება ეს საცხოვრებელი სახლები წლის ბოლომდე. ეს ყველა დაურეგისტრირდება, ეს 571 სახლი. მიწის ნაკვეთების გამოყოფაზე მიდის ახლა მუშაობა, რეგისტრირდება ეს მიწის ნაკვეთები, გვაქვს დაგეგმილი რომ გადავცეთ მოსახლეობას. ჩამოგვასახლეს სპეციალურად. ჩვენი თაკ არ ჩამოსულოთ ნახავთ. იმის შემდეგ მე ჩემთან თავად აი ცხოვრობდი სხვადასხვა სოფლებში. ბოლოს ვინა დავიდე ერთ ადგილას აგერი მაშინ ჭელიძის ქუჩაზე მაშინ აქვე ქალაქში ჩამოდის ბერძენი ოჯახი ეკუთვნის მას თავისთავად. ამდენი ჯერ ძლობილი გახსნა დაგვეცალეს სახლი. და შემოსახლეთ ამ თავრობის შენობაში რომელიც ეკონომიკის ბალანსია ეს შენობა. მერვე თვიგადის უკვე რომ ამ სიტუაციაში ვცხოვრობთ, არ გვაქვს დენი, არ გვაქვს წყალი. ნაოპერაციები ვარ, თვალებზე მაქვს ოპერაცია გაკეთებული. ვედრებით ვეზიდებით ქვევიდან წყალს. რომ მობნალდება ხო, ვერანაირად ფანილის დახმარებით გადავადგილდებით. გვინდა რომ შუქი და წყალი. ორი თვე შეწყვეტილი გვაქვს. საცხოვრებელი ადგილი მოვიცვალეთ. შეგვიწყვეტეს. აქ მოვიდა, მითო შეგიწყვეტეთო ჩვენო იგივე რომ გადმოცხორდითო ესო არაო გაფორმებულიო თქვენი ბინაო. ეკონომიკის სამინისტროს ეკუთვნისო და გაფორმებული არაო და ის მე ვთქვა ჩემი ქულები მომეცით, მე წავალ და თავრობაში უნდა ვიდავოთ ხო მე ვთქვა რომ კაცი შაქრიანი მყავს მე ავამთყოფი ქალი ვარ და ბიჭინა ოპერაციალი ჩვენ სოციალური რო არ მოგწეთ დავწყდებით ხო. ერთი კვირის მერე დამირეკ, აქ ალბატონო თინიკო ჩამოდიო, მეო გავეცანიო თქვენ ამბავსო და მაგ სავამტყოფოზეო გადმოიყოლებთო ოღონდაცო. იანვრისაკეთ დაწერილი მაგ და ვერ გადმოვიყოლე, ვერ ევიღე ფული, გაწერილი ვარ თბილისში, მაგრამ უფლობით ვეღარ მივდივარ. თუ ეკონომიკის თუ სამინისტროდან ვარ დაგხსნებაო, განწერილობით ან გამბეობიდანო არ არის. ჩვენ რა ვქნა? ეხლა არავინ არ იღებთ აქ არც ერთი ოჯახი. არც ერთი არ არის. არ არის. არავინ არ იღებთ. აგერ უკან ორ შაბათს ვიყავი მე.
da aramışı çorot çöğün. Tek idi kuradığı basar bak senin de mağazı. Meryemdu bücü. Tuzda tek unundan baksavuz bak açmış. Bak çoruz. Otki tu kuti ocağı real olmaz bavuşu biteyim bu şesuyla da çoruz. Proyekte bir yaklama grandiyoz bir proyekte. Çünkü verz gağın vahur çiyelim timitorum. Elementar olarak açar. Rogor sıhvas. Kaçın bir bunu musaklı olmaz da uşuat. Sosyal programı. Bugün de matses mokmedir ise sosyal programı. Çün ara ertkıl şey var. Satkı o departamentu ile matvis ahlo teritoriyazı. İkve tavuşta var. Kanuni fargılaşı gamoyu kutu kapi. Gamo kopildi ikna ahlo martalyam. Telizamtris gamoğlu başı şirle ba. Արի փոսակ մարիս, მაგრამ გარკვეულ უცილა ჩვენ დავეხმარეთ, დავეხმარ შუა მდგომლობა გავუწიოთ უბრალოდ სატყეო დეპარტამენტს, ესე. ეს რა? ერთი კვირაზე მეტია ისიც არ გვაქ. სადია გასაც ვერ მყიდულობ და ბატარეის შუქზე ვარ. და შუქი ჩართვა ჩვენ ვერ შევძლებთ მაგ. Tut akma basın. Mister ekonomik İslam ministro, harat kma onda enerji projörcüye uke verik ne basın. İnam dediğim şey yok basın. Çünkü harat inam ara bir tanesi inam dedi ko. Çünkü biri git. Sağot kopuz funksiyonir biz şem ay roşet kadar funksiyonir ama biz şem de darçen iliye es nagavi amsa nagveşi tuhovet ro musulluk ne gamge ubas tuhovet ro kamo işi var şe sabah mis samsa kure bida kayet ana tes nagavi anti sanitari ya da ekla ro dat ba ukve zan zapri suni çudi suni ya gveşi niye ro bavşe bir dagvi ya vades kaps bagiz bavşe bir kaps tekusmeti სკოლის ბავშვები სადღაც 30-მდე და გვინდა რომ ეს ნაგავის გატანაში მაინც მოგვეხმარონ ნუ დენის ამბავი რატომღაც არ ხერხდება და ჭიანურდება მაგრამ ეს ნაგავს მაინც რა უდგას წინ არა სავატყოფოს ტერიტორია როგორ არის ჩვენ მაგ აი დავავალეთ ჩვენ შესაბამის აიპები გვაქვს ახლა გახსნილი მაგ აიტანა ურნები და გააქვს კიდევაც იქ უნდა იყოს მე ახლა მე აღიუნებ იმას რომ ყოველდღურად მე ავდივარ და საავტომობილო რა ხდება იმას მომწვიფეთ კი მაგრამ თუ ინფორმაცია მოგვივა ჩვენ რომ დაუშვათ ეს მექანიზმი უკვე დაუშვათ არ მუშაობს და შეჩერებული რა თქმა უნდა ჩვენ მივიღებთ ამის რა შეეხება სკოლას ის იყო ბერძნების დროზე დაწყებითი კლასების სკოლა. მერე ჩვენ რო ჩამოვსახდით მოთხოვნილობა გაჩნდა ბავშვებს, ყავდა კონდიგენტი საკმაოდ და ეს გავხსნით კერძო სახლის სკოლად, ну, რა თქმა უნდა, რაიონმა გუშვა მდგომლა და მოქცეს უფლება დროებით რო გასარგებლო და ამ დროებით სარგებლობაში დავრჩით 10 წელი ამ სკოლაში ფუნქციონირებთ. Birdebiya, cina xeli suplebats, axlebis, gagiketebs, gagiketebs da fakti saxeze, ar gaget da ekhlats ari dapireba, metmoknashro minme moifikros da gagetos, magra. Imedi mais da mais ar gvaqs, imetoro marto skolis garda am suplis zaan bevri problema. Partis problema aris, erti otaxi or klasat gvaq, tikhri gvaq gaketebuli, gipso kardonit da khmas veriches. Ну, gagvetelis protsesi ну, судат мидис ра, имито хмаурия, имито ორი კლასი ერთ როულად გამოდის რო ერთ ოთახში ვიდი რა. ავია ბილეთი ნაყიდი მაქვს, მაგრამ დრო არ არის ჩაწერილიში.